სპორტული საქართველოში, ქალების შერეული დივიზიონი, ზაფხულის საკვალიფიკაციო სეზონის მესამე ვარჯიში. მაქსიმალური რაოდენობის გამეორება ერთ წუთში. მოძრაობა jumping pull-ups. ვარჯიშის დაწყებამდე ათლეტი დგას გაშლილი მუხლებით ამაღლებულ პლატფორმაზე და ადასტურებს კამერაში, რომ მის თავსა და ძელს შორის არის მინიმუმ 15 სანტიმეტრის დაშორება. წამზომის ჩართვისთანავე ათლეტი ეჭიდება ძელს, ასწორებს იდაყვებს და იწყებს მაქსიმალურად ბევრი jumping pull-up-ის შესრულებას. საბოლოო ქულა არის შესრულებული jumping pull-up-ების რაოდენობა ამ ერთ წუთში. რეპის დასაწყისში ათლეტის იდაყვები სრულად არის გამართული. რეპის დასასრულში კი ნიკაპი ნათლად სცდება ძელს. ათლეტი ასრულებს ვარჯიშს შიშველი ხელებით. სპორტული ხელთათმენის გამოყენება ან ძელის ლენტით შეფუთვა აკრძალულია. ვარჯიშისას მხოლოდ ხელები ეხება ძელს. სხვა ნებისმიერი სხეულის ნაწილი თუ შეეხება ძელის კონსტრუქციას, რეპი არ ჩაითვლება. მოძრაობის დასაწყისში თუ ათლეტის იდაყვები არ არის გამართული, რეპი არ ჩაითვლება. მოძრაობის დასასრულში თუ ნიკაპი არ სცდება ძელს, რეპი არ ჩაითვლება.